მოგესალმებით ფსიქოლოგია ტაროს არხზე. დღეს გვექნება საინტერესო საჯარო გაშლა, რომელიც ეძღვნება თემას, რომელ სფეროში შენს ცხოვრებაში ახლა მოხდება ესეთი მნიშვნელოვანი საინტერესო ცვლილებები, ხო? რა სახის ცვლილებები იქნება, რას მოგიტანს და რომელი სფერო იქნება ეს? შესაძლოა სფეროებიც იყოს, ხო? იმედია რაღაც გარე ხმები დიდად არ მოდის, მიკროფონი მაქვს გაკეთებული, მაგრამ ეზოდან მაინც რაღაც მეზობლების ხმების შესაძლოა დრო და დრო ისმოდეს და ამიტომ ხო, არ მიაქციოთ ამას დიდად ყურადღება. ესე იგი, გაშლა იქნება ზოგადი, როგორც სულ, ხო? საჯარო, შესაბამისად ეს ინფორმაცია უფრო მეტად გათვლილია ფართო აუდიტორიაზე და ნუ იქნებით ზედმეტად კრიტიკულები იმასთან დაკავშირებით, რომ აი ზუსტად უნდა რეზონირდეს სიტყვა სიტყვით. არის მომენტები და ბევრი გამომწერი მიკომენტარებს, რომ აი ძალიან რეზონირდა, ასეთიც არის, რა თქმა უნდა, შესაძლებელია, მაგრამ ასევე ისიც არის შესაძლებელი, რომ არ რეზონირდეს, ხო? ან რაღაც რეზონირდეს, რაღაც არ რეზონირდეს, რადგანაც ეს გაშლა არის საჯარო. იმისათვის, რომ აი დეტალურად თქვენი სიტუაცია განიხილოთ, ამისთვის სასურველია ინდივიდუალური ტარო სესია ჩატარდეს თქვენს სიტუაციასთან ან სიტუაციებთან დაკავშირებით. როგორ დამეკონტაქტოთ, ვისაც იქნება სურვილი ჩემთან ტარო სესიაზე მოსვლის, სად ვნახოთ და ასე შემდეგ, ყველა ეს ინფორმაცია არის მოცემული ამ ვიდეოს აღწერაში. და თვითონ YouTube არხის აღწერაშიც იქაც არის მითითებული. ასევე მაქვს Instagram გვერდი, სადაც შენ გიძლიათ გამომყვეთ და იქ უფრო მეტად საინტერესო ინფორმაციებს ვდებ, რაც შეეხება ეზოთერულ სამყაროს, ხო? და მართლა საინტერესოა, ვისაც გაინტერესებთ ეს ყველაფერი, შეგიძლიათ იქაც გამომყვეთ. ასევე გვაქვს დინება პროექტი, რომელიც მიზნად ისახავს სხვადასხვა საფეხურზე, ფსიქოლოგიური იქნება, ფიზიკური იქნება, იოგის სახით მაგალითად, ხო, რომ დავეხმაროთ ადამიანებს და ინდივიდუალური მეთოდი მოვძებნოთ კონკრეტული პიროვნებისთვის, რაც ეფექტურია და დაეხმარება ადამიანს ყველა საფეხურზე. ისიც ეს პროექტიც ჩემს Instagram გვერდზე არის და შეგიძლიათ იქ იხილოთ უფრო ვრცელი ინფორმაცია. ასევე მინდა ვთქვა, იქედან გამომდინარე რომ ვარ ბილინგვალი, ეს ნიშნავს, რომ სამი ენა ვიცი და ამიტომ ხშირად ხდება ის, რომ სხვადასხვა რაღაც ენიდან შესაძლოა წამომივიდეს სიტყვები და ვთქვა, ხო? რამოდენიმეჯერ იყო ეს, რომ ვიღაცებმა დამიკომენტარეს ჩელენჯი რას ნიშნავს და მეგობრებო, ახლა ჩელენჯი თუ არიცით და რაღაცები თუ არიცით, შეგიძლიათ დაგუგლოთ და მოიძიოთ ეს ინფორმაცია, ხო? არ არის საჭირო ამისთვის აქ კომენტარის დაწერა. მაგ განხრეთ, ასე რომ, ხო, ეს რომ გაითვალისწინოთ, ამიტომ ბუნებრივია, რაც უფრო მეტი ენა იცი, მით უფრო ყველა ენაზე მოგდის ინფორმაცია და რთულია, რომ მხოლოდ ერთი ენის გამოყენებით ისაუბროთ. ძალიან რთულია ეს, ვინც იცით და ამ მდგომარეობაში იმყოფებით, ძალიან კარგად გამიგებთ, ხო? შესაბამისად, ვისაც აკმაყოფილებს ჩემი მანერა საუბრის, თქვენთვის არის ჩემი გაშლები, ხო? ვისაც არა, უამრავი სხვა ტაროლოგია და შეგიძლიათ მას მოусმინოთ. კარგი, ეს იყო ესეთი მოკლე შესავალი, რაც მინდოდა რომ მეთქვა, იმიტომ რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანია, ხო? ასევე მადლობა მინდა გადავუხადო ყველას, ვინც აქტიურობს, ალაიქებს ჩემს გაშლებს, აკომენტარებს, აზიარებს ვიდეოებს, ხო? ან მაქსიმალურად ჩართულია. დიდი მადლობა ყოველივე თქვენთაგანს, რადგანაც თქვენ ეხმარებით ჩემ არხს, რომ უფრო მეტად გავიზარდოთ და უფრო ბევრ ადამიანს მივაწვდინოთ ხმა. შესაძლოა ვიღაცას დაეხმაროს ეს გაშლა პატარა დეტალითაც კი, ხო? ასე რომ მადლობა ყველას, აუცილებლად ვისაც მოგეწონებათ გაშლა, დაკომენტარეთ, დალაიქეთ ვიდეო და გელოდებით ინდივიდუალურ ტარო სესიებზე მსურველებს. დავიწყოთ, ხო? იქნება ერთი პოზიცია, ანუ საჯარო ზოგადი პოზიცია. და ჩვეულებრისამებრ დავიწყოთ თქვენი სიგნიფიკაციით, ხო? აი თქვენი კონკრეტული სიგნიფიკაციით. ნახოთ, აი თქვენში რა ხდება ახლა. რა ხდება ახლა თქვენში? როგორი მდგომარეობები ახლა თქვენში, როგორი ენერგიებია, რა ემოციებია, ხო? ეს დაგეხმარებათ, რომ უფრო მეტად მიხვდეთ. თქვენია ეს გაშლა თუ არა? იზოლაცია,
გაზრდა და დინება. Isolation, growth, flow. ძალიან საინტერესოა. ახლა ბევრი თქვენთაგან შესაძლოა რაღაც ხანგრძლივი დროის მანძილზე იყოს იმყოფებოდა იზოლაციაში, ხო? პირდაპირ იზოლაცია შესაძლოა იყოს აქ, რომ მე წავედი სადღაც ტყეში ვცხოვრობ იქ პატარა სახლში, ან წავედი ბუნებაში გავედი და იქ კარავში ვარ, მაგალითად, ხო, ეს მაგალითები მომყავს, არ არის სასურველი, მანდა მაინც ეს იყოს, შესაძლოა სხვანაირად იყოს თქვენი იზოლაცია. შესაძლოა უბრალოდ სახლში ვიყო და არ გავდიოდა დიდად სოციუმში, სოციალურად აქტიური რაღაც პერიოდი არ ვიყო. იმიტომ რომ შინაგან გაზრდაზე ვიყო ორიენტირებული, საკუთარ შინაგან სამყაროსკენ მივიპყრო ჩემი მზერა, უფრო ჩავიხედო ჩემს შიგნით და არა გარეთ ვეძებო რაღაც, ხო? შესაძლოა ვიღაცას ჭირდება დრო, რომ უფრო მეტად გაიზარდოს თქვენი ენერგია. შესაძლოა ვიღაც უფრო მეტად ბუნებას უკონექტდება, უერთდება, ერწყმება, რომ იქ უფრო მეტად მოიკრიბოს ძალები, მოდუნდეს, დამშვიდდეს, ხო? აი, ამ სახის სხვადასხვა სახის იზოლაციები შესაძლოა იყოს აქ, მაგრამ ეს არის მთავარი. ასევე, იმასაც დავამატებ აქ, რომ შესაძლოა ვიღაც ეს არის გამოვიდა იზოლაციიდან, ანუ რაც აქამდე ვთქვი, იყო ეს ეტაპი და ზუსტად ახლა უკვე გამოდიხართ, უფრო მეტად ენერგიულად ხართ და უფრო მზად ხართ, რომ მიყვეთ ცხოვრების დინებას, უფრო მეტად რილაქსურად ხართ. მაგრამ აი მთავარი რაც აქ მხდება თვალში, არის ის, რომ ხართ უფრო მეტად ორიენტირებული პოზიტივზე, ცდილობთ ყოველ შემთხვევაში, ხო, ბუნებრივია ცხოვრებაში არის მომენტები, რომ რაღაცნაირად პესიმისტურად ვართ განწყობილები, ან არ გუჯერა საკუთარი თავის, საკუთარი შესაძლებლობების, არ გუჯერა იმისი, რომ აი რაღაცა სიხარულო კიდე მოხდება, მაგრამ მერწმუნედ ცხოვრება ისეთი საოცარი რაღაცაა, სულ მოულოდნელი სასიხარულო ამბები გველოდება, უბრალოდ არ ვიცით რა დროს მოხდება ეს და გჯეროდეთ ამის აუცილებლად. ასევე, უფრო მეტი აქცენტირება შინაგან ზრდაზე, შინაგან განვითარებაზე და მოდუნება იგრძნობა აქ, უფრო მეტი მოდუნება ვიდრე აქამდე, უფრო მეტი აი მიუყვები დინებას, იყოს რაც იქნება, მივენდობი სამყაროს, მივენდობი ღმერთს, მივენდობი საკუთარ თავს, ხო? რაც გინდათ რომელიც გირჩევნიათ ის აირჩიეთ აქ ის სიტყვა, მაგრამ ნდობა უფრო მეტად სივრცის მიმართ, სამყაროს მიმართ, ღმერთის მიმართ, ხო, ვისაც რისიც წამს იქიდან გამომდინარე აქ. და უფრო მეტი წინსვლა, უფრო მეტი განვითარება. მაგრამ აქ არ არის ისეთი დინამიკა, რომ ვაუ, აუდექი მე ახლა და ეუცებ ბოდიში ჟარგონული სიტყვით, მაგრამ მინდა გამოვიყენო, დავჩალიჩდები, მივდგები, მოვდგები და ახლა ყველაფერს გავაკეთებ. ხო, აი, ეს ენერგია აქ არ იგრძნობა, მაგრამ აქ უფრო ნელი ენერგია, რომელიც ნაზად მიდის, წყალივით, უფრო წყალივით მიდის ეს ყველაფერი, მაგრამ იკრებს სიძლიერეს, ხო? დინება უფრო ძლიერი ხდება. ჩვენი ენერგია უფრო ძლიერი ხდება, უფრო ისე მიდის, ხო? უფრო დინება უფრო სწრაფი შესაძლოა გახდეს, ვიდრე აქამდე გქონდა. დინებაში გულისხმობ ჩვენს ენერგიას, მაგალითად, ან ჩვენი ენერგიის გამომჟღავნებას გარე სამყაროში. აი, ასეთი სიგნიფიკაცია არის აქ ბევრისთვის, ასე რომ თუ ეს ყველაფერი თქვენთან ახლოს მოდის და თუ გრძნობთ ახლა, რომ აი ეს ყველაფერი კი ჩემთან ახლოსაა, მაშინ უსმენთ ამ გაშლას. თუ გრძნობთ, რომ საერთოდ ჩემზე არ არის, მაშინ უსმენთ სხვა გაშლას, ხო? კარგი. მე გავაგრძელებ ახლა. დავიწყოთ უკვე სფეროზე. ვიკითხოთ, ახლა ვიკითხავ, რომელი დასტა ჩვენთან იმუშავებს, უფრო წამყვანი, რომელი იქნება თქვენ თუ თქვენ. ოკეი. ეს დავეხმაროთ დამატებებში. კარგი. ახლა მე ჩამოვთვლი თქვენს სფეროებს, ცხოვრებისეულ სფეროებს. ხოლო თქვენ მოდუნდით და ფოკუსირდით საკუთარ თავზე, ხო? შეგიძლიათ საკუთარი სახელიც წარმოთქვათ ხმამაღლა ან თქვენს გონებაში, რომ უფრო მეტად ფოკუსირდეთ საკუთარ ენერგიაზე და საკუთარ თავზე. და ნახოთ. კარგი. რომელ სფეროში თქვენ ცხოვრების რომელ სფეროში, აი ამ ახლო მომავლის განმავლობაში მაქსიმუმ ავიღებ 6 დღეს ამ ვიდეოს ჩართვიდან და მოსმენიდან და ყურებიდან 6 დღის განმავლობაში, ხო? რომელ სფეროში იქნება ესეთი მნიშვნელოვანი ცვლილებები, მნიშვნელოვანი რაღაც მოხდება, იქნება წინსვლა, ენერგია უფრო გააქტიურდება, ხო, ამ სფეროში. გვაჩვენეთ, აბა. მაღალი არკანით მიგვანიშნეთ ის სფერო. თქვენ და თქვენი პირადი ურთიერთობები, ანუ იგივე სასიყვარულო სფერო, თქვენ და თქვენი პიროვნება, თქვენ როგორც პიროვნება, ხო? თქვენ და თქვენი ჯანმრთელობა, ესე იგი, თქვენ და სიყვარული, თქვენ როგორც პიროვნება, თქვენ და ჯანმრთელობა, თქვენ და თქვენი კარიერა, სამსახური, იგივე,
თქვენ და ფინანსები, თუ თქვენ და თქვენი ოჯახი ან ყოველდღიური რუტინა, ხო? თუ ყველასფერო იქნება აქ. აქ ენერგიის განახლება შესაძლოა მართლა ბევრ სფეროს შეეხოს, რომ ძალიან განახლებული ენერგია. კარგი, ესე იგი სასიყვარულო თქვენ როგორც პიროვნება, ჯანმრთელობა, კარიერა, ფინანსები, თქვენ და თქვენი ოჯახი თუ ყველაფერი ერთად. სასიყვარულო. აჰა, სასიყვარულო, კი ბატონო, მაღალი არკანი. განდეგილი, ერმიტი, უეჭველი, ამას უეჭველი განვიხილოთ სასიყვარულო სფეროს, თქვენ და პიროვნება. პაჟი თასების, Page of Cups. კი, აქაც არის განვითარება, იცით, აქ არის უფრო მეტად სილაღე, ახალი ემოციები, რაღაც ემოციებია უფრო მეტად. შესაძლოა ინტუიციაც იყოს, ხო, მაგრამ მაღალი არკანი არ არის. თქვენ ახლა განვიხილავ მხოლოდ იქ, სადაც იქნება მაღალი არკანი, ხო, იმიტომ რომ მე ვიკითხე კონკრეტულად მაღალი არკანი. თქვენ და ჯანმრთელობა, King of Swords, ხმლების მეფე, აქ მოიკვეთება თუ ვინმეს რამე ჯანმრთელობასთან დაკავშირებით გქონდათ რაღაც ისეთი საკითხები, რაც გაღელვებდათ, ან გაწუხებდათ, ხო, იქნება ეს ფსიქოლოგიური კუთხით, თუ ფიზიკური კუთხით, თუ მენტალური კუთხით, ხო? აქ ეს როგორ თქვა, გადაჭრადი იქნება ეს საკითხი, რაც გაღელვებდათ თქვენს ჯანმრთელობასთან დაკავშირებით, მოგვარებადი. თქვენ და თქვენი კარიერა. აქ ლაღი ენერგიებია კარიერასთან დაკავშირებით, სიამოვნება, სილაღე, სხვათა შორის სიუხვეც, მაგრამ მაღალი არკანი არ არის ჯერ კიდევ, თქვენ და ფინანსები, ვარსკვლავი. აჰა, ამასაც განვიხილოთ, იმიტომ რომ ფინანსებშიც რაღაც აქ ან რაღაც ხდება აშკარად, თქვენ და თქვენი ოჯახი. ხო, თქვენ და თქვენ ოჯახში აქ თუ იყო გარკვეული ან ზოგადად რუტინული ცხოვრება, ხო, ყოველდღიურობა, ასე რომ ვთქვათ. აქ თუ იყო გარკვეული სირთულეები, ისეთი დამღლელი იყო ეს ყველაფერი, გარკვეული გამოწვევები, ხო, ამ ყველაფერებიდან გამოსვლა არის, კი, მაგრამ ძირითადად მთავარი ორი სფერო არის სასიყვარულო სფერო და ფინანსები, თუ ყველა სფერო ერთად. იდეაში ყველა სფეროს შეეხება აქ. ყველა სფეროში შესაძლოა იყოს განვითარება, იმიტომ რომ ყველა სფეროში მიმდინარეობს აქ მუშაობა იმ გაგებით, რომ ყველა სფეროში მიდის რაღაც განვითარება, პროცესები, ყველა სფეროშია, ხო? მაგრამ ჩვენ განვიხილოთ ახლა სასიყვარულო და ფინანსები, რადგანაც მაღალი არკანები დაგუჩნდა მანდ და ჩემი რეკვესტი ზუსტად ეგ იყო, რომ მაღალი არკანი ამოსულიყო. კარგი, დავიწყოთ სასიყვარულო სფეროთი. აბა სასიყვარულო სფეროთი. ხო, ამ 6 დღის განმავლობაში რა მნიშვნელოვანი ცვლილება მოხდება თქვენს სასიყვარულო სფეროში? რა მნიშვნელოვანი ცვლილება მოხდება? რას მოგიტანთ ეს მნიშვნელოვანი ცვლილება თქვენს სასიყვარულო სფეროში? თვარე. ოკეი. რა მნიშვნელოვანი ცვლილება იქნება? აქ იქნება განვითარება სიტუაციის თქვენ სასიყვარულო სფეროში, ვისაც არ ჰქონდა სასიყვარულო სფეროში რამე დინამიკა, ან საერთოდ რამე განვითარება, აქ ზუსტად ეგ არის. ვინც მაგალითად იყო პაუზაში ვინმესთან, ან უბრალოდ შესაძლოა კონკრეტული პარტნიორი არ იყო არავინ, მაგრამ იყო გაყინული სასიყვარულო სფერო, არ იყო არანაირი დინამიკა, არ იყო არანაირი განვითარება, აქ იქნება განვითარება, აქ არის განვითარება კონკრეტულ პიროვნებასთან ერთად. ან ახალი პიროვნება იქნება ვიღაცისთვის ეს, ან ვინც იცით და ის ვიღაც იქნება, ხო? კარგი, ესე იგი აქ ხდება იმის შეცვლა, რომ აქამდე იყო რაღაც გაყინული ენერგიები, ხო? არ იყო განვითარება, არ იყო წინსვლა. და ახლა ზუსტად ეს არის, რომ არის რაღაც არჩევანი, არის რაღაც შემოთავაზება. ახალი ენერგია შემოდის თქვენ სასიყვარულო სფეროში. ანუ აქ განდეგილიდან გამოდიხართ. კი, აქ განდეგილიდან გამოდიხართ, უფრო მეტად იხსნებით, უფრო მეტი დინამიკა მოდის თქვენ სასიყვარულო სფეროში და უფრო მეტი პერსპექტივა და უფრო მეტი სწრაფი ვითარება. უფრო მეტი სწრაფი ვითარებები მოდის აქ. ესე იგი, აქ იცვლება ენერგიები თქვენ სასიყვარულოში. კი ბატონო და კვერთხების პაჟი, ენერგიები პირდაპირ მნიშვნელობით, ზაფხულთან ერთად, ზაფხულს როგორი ენერგიებიც აქვს და ახასიათებს, რასაც ვგრძნობთ ხოლმე, როდესაც ზაფხულია, ზუსტად ასეთი ენერგიები შემოდის ახლა ამ დღეების განმავლობაში თქვენს სასიყვარულო სფეროში. მოემზადეთ აქ თავგადასავლებისთვის, უცაბედი სასიხარულო მომენტებისთვის და არ არის მოსაწყენი. აშკარად. აქ არ იქნება მოსაწყენი. კარგი, მაშინ ჩვენ ვიკითხოთ ახლა, ხო, პიროვნება.
ვინც იქნება ამ ბუნებრივია ახლა თქვენ, რა თქმა უნდა, ხო, რადგანაც თქვენია ეს სიყვარულსფერო და თქვენ ხართ მთავარი პიროვნება თქვენი ცხოვრების, მაგრამ ის მამაკაცი გენდერს არ აქვს ჩემთვის მნიშვნელობა, მაგრამ უმრავლესობა მამაკაცს ფიქრობს ხოლმე და ამიტომ ვუსვებ ხალხს, თქვენ შეგიძლიათ ვინც გინდათ ის ჩაიფიქროთ, მე უბრალოდ ამას ვიტყვი მამაკაც, ხო? თქვენთვის ნებისმიერი გენდერი შეიძლება იყოს აქ. ეს ჩემთვის საორიენტაციოდ, რომ რაღაც ფოკუსირდე მეტნაკლებად. თავარი გმირი ხო მამაკაცი, ვის გამოთაც ხდება ეს ამ ენერგიების შეცვლა თქვენ სასიყვარულო სფეროში, მამაკაცი სტუდიაში. მამაკაცი ნახეთ როგორია, არ ვიცი ხა როგორ ჩანს ხო, მე მგონი კარგად ჩანს, ანუ ასე დავდებ, ამ მამაკაც აი აქ დაგიდებთ ასე. ნუ მამაკაცი რომელიც აი არ ვიცი აქ. ხელფეხ შეკრული იყო, იჯდა, ფიქრობდა, ნერვიულობდა, აი თითქოს აი იომა და დაბრუნდაო რაღაც ასეთი. აქ შესაძლოა ვიღაცასთან პირდაპირ გაგებით იყოს ეს, ვიღაცასთან კიდე აი იმ დონემდე ბევრი პრობლემა ქონდა თავის პირველ რიგში თავის ცხოვრებაში და მის გონებაში. ბევრი შიში, ბევრი შფოთვა, აი შენ თვითონ რო უშლი შენს თავს ხელს რო რაღაც შეიცვალოს შენ ცხოვრებაში, ხო და აი იქ გრძნობა სიმძიმე, რაღაც დამძიმებული მამაკაცი, რომელიც აი უკვე იმდენი ნაიარებითაა და იმდენი რაღაც გადახდა და იმდენი რაღაც ხდება კიდეც მასში, რომ აი დაღლილია და ხელი ფეხშეკრულად შესაძლოა გრძნობდეს აქ თავს. კიდევ ეს მამაკაცი მეჩვენეთ. ეს თქვენ ხართ აქ? კი, და პენტაკლების ძალიან კარგად ამოხვედით. ესე იგი, პენტაკლების დედოფალი ხართ თქვენ, პენტაკლების მეფე ამოვიდა ეს მამაკაცი. აქ, აი, ეს არის მამაკაცი, უმრავლესობისთვის ეს არ არის ვიღაც საერთოდ ახალი, იმიტომ რომ აქ სავარაუდოდ ბევრმა იცის, ვიზეც არის საუბარი, რადგან პირდაპირ ამოვიდა აქ მამაკაცი, რომელსაც თქვენს მიმართ სერიოზული გრძნობები აქვს. მამაკაცი, რომელსაც თქვენ ძალიან მოსწონხართ. მამაკაცი, რომელიც შესაძლოა ოცნებობდეს თქვენზე კიდეც, ხო? ეს, ვისაც არ ყავს არავინ, ხო? შესაძლოა ეს იყოს ზუსტად ის მამაკაცი, ვისთანაც რეალურად შესაძლოა განავითაროთ. ისეთ სიტუაცია, რაც თქვენ გინდათ, თქვენ სასიყვარულო სფეროში, ან ოცნებობთ ამაზე, ხო? აი ეს მამაკაცი ჩდება აქ თქვენთან. კარგი, რით ჩდება ეს მამაკაცი, ვნახოთ, ხო? რით ჩდება ეს მამაკაცი თქვენთან? ნუ აქ რაღაც ახალი შანსისთვის, ახალი შემოთავაზებისთვის. აქ წერილი შესაძლოა, მაგრამ აქ უფრო მეტად არის ის, რომ ჩდება ახალისთვის და სულელის არკანი ამას გვედასტურებს, ხო, რომ რაღაც ახალი დაიწყოს თქვენს სასიყვარულო სფეროში. თუ უკვე იცნობთ ამ ადამიანს, რომ სხვა საფეხურზე გადახვიდეთ, სხვა ფორმატში გადახვიდეთ, განვითარდეს თქვენი სიტუაცია. თუ საერთოდ ახალია, ნუ შორს საერთოდ ახალი თავი დაიწყოს თქვენს სასიყვარულო სფეროს წიგნში მაგალითად, ხო? მაგრამ ეს მამაკაცი მოდის ახალისთვის, ახალი ემოციებისთვის, რომ იყოს ახალი რაღაც, ახალი შანსი. ამ მამაკაცის გამოჩენა გაგახარებს თქვენ სასიყვარულო სფეროში? ვაი, რა არის ეს, აბა? კი, გაგახარებთ. აქ თქვენ დიდხანს ელოდებოდით, რომ აი ვიღაც ისეთი გამოჩნდება, ვისაც არ შეეშინდება და იმოქმედებს, რაღაც ნაბიჯებს გადადგამს, კი? ამ პიროვნების გამოჩენა თქვენ სასიყვარულო სფეროში ეს, რა თქმა უნდა, იქნება ესეთი გამახარებელი თქვენთვის სასიხარულო, ასე რომ ვთქვათ. გავწევ ახლა ამებს. ასე. ესე იგი, კარგი და რა მიმართულებით იცვლება აქ? არაჩვეულებრივი. აქ მოდის მზე თქვენ სასიყვარულო სფეროში, მზე და ცეცხლი. ვისაც გძინავდათ თქვენ სასიყვარულო სფეროში, აქამდე და ამბობდით, რომ ნუ რა არის, რა უბედურება, აი არაფერი არ ხდება. ან თუ ხდება, წინ არ მიდის სიტუაცია, ნუ რაღაც აი დამჟავებული სიტუაცია იყო რა. აი ახლა მიდის იმ რაკურსით, რომ იყოს განვითარება, იყოს ქმედება, სადაც თქვენ იგრძნობთ თავს ცოცხალ ქალად, ისეთ ქალად, რომ აი ენერგია ძგერს ჩემში, სექსუალური ენერგია, ფლირტიც მინდა, ცხოვრების ხალისიც მაქვს, ჩემი საქმეების კეთებაც უფრო მინდა, უფრო მეტად აი ეს ენერგია გვეხმარება და უფრო მეტად ისე ყურადღებ
მისაქცევად გვხვდის ასეთი ენერგიები და მდგომარეობები, როდესაც აი ამ მდგომარეობებში ვიმყოფებით, უფრო მეტად ვიზიდავთ რაღაცეებს ჩვენ ცხოვრებაში და განსაკუთრებით ჩვენ სასიყვარულო სფეროში. ასე რომ, რა მიმართულებით წავა სასიყვარულო სფერო, ახალი ჰორიზონტებისკენ, სადაც არის მზე, სილაღე, სიხარული და ქმედება, გადასარევი. რას მოგიტანთ თქვენ ეს ცვლილება თქვენ სასიყვარულო სფეროში? ახალ გზას, პირველ რიგში, ახალ თავგადასავალს, ემოციებს და აქ პირდაპირ ამოვიდა მამაკაცის კარტები. პენტაკლების რაინდი და თასების მეფე, ხო? აქ სტაბილურ ემოციებს მამაკაც სტაბილურ პიროვნებას, ვისთანაც თქვენ გექნებათ იმის შესაძლებლობა, რომ აი всё რა, რაღაც შევჯერდეთ ერთ რაღაცაზე და ამ გზით ერთად ვიაროთ, ხო? ვიღაცას შესაძლოა აი ესეთი ფორმატი, რაზეც ოცნებობდით აქამდე, ხო? ესეც არის აქ. ეს მოგიტანთ პარტნიორობას, ოცნებების ასრულებაც არის აქ და გეგმებსაც, კიდევ სამომავლო გეგმებსაც. ესე იგი, აქ ძალიან მაგარი ამბები მოდის თქვენ სასიყვარულო სფეროში, კი? ძალიან დიდი დინამიკა მოდის თქვენ სასიყვარულო სფეროში და სწრაფად მოხდება ეს ყველაფერი. აი, ძალიან ჩქარ-ჩქარად იქნება ყველაფერი. აქ არ იქნება ესეთი დაკიდებული სიტუაციები და ამბები, რომ ველოდები როდის რაღაცას მოიმოქმედებს ვიღაცა. არა. აქ იქნება ძალიან ისე კონკრეტული ნაბიჯები, ქმედება, ემოცია, ხო? აი ეს ყველაფერი იქნება. აქ არ იქნება მზეზე მკვდარი სიტუაცია. კარგი, მოდით ვიკითხოთ მაშინ რჩევა თქვენთვის, თქვენს სასიყვარულო სფეროში, ხო? ამ ეტაპზე. არ გამოდით ბრაზიდან. გაუშვით თქვენი ბრაზი, თქვენი ფრუსტრაცია, თქვენი აგრესია თქვენ სასიყვარულო სფეროსთან დაკავშირებით. შესაძლოა ეს ვინმე პარტნიორს ეხებოდეს, ან ზოგადად თქვენ სასიყვარულო სფეროს ეხებოდეს, ან შესაძლოა საკუთარი თავის მიმართ იყოს მიმართული ეს თქვენი მაგალითად ბრაზი, გაღიზიანება, ხო? აი, გაუშვით ეს ყველაფერი აქ. ძალიან ბევრი ესეთი ემოციაა თქვენში, ცეცხლი, ბრაზი, რაღაც შიდა კონფლიქტებიც შესაძლოა იყოს თქვენში, თქვენ სასიყვარულო სფეროსთან დაკავშირებით. გაუშვით ეს ყველაფერი, ხო? დაანგრიეთ ეს ყველაფერი. რაც აქამდე იყო, დაწვით და გაუშვით. всё, გაუშვით ეს ყველაფერი, არ ატაროთ თქვენში, რადგანაც ეს გიშლით ხელს, ხო? ლოგიკურია. ძალიან გასაგებია აქ ჩემთვის ყველაფერი. აქ ხო, აღარ მაქვს არანაირი კითხვა, არაფერი არ მომდის აქ აზრად, რომ დავსვე კითხვა არანაირი არ მაქვს, ასე რომ აღარაფერს აღარ ვიკითხავ. მოდის თქვენთან კონკრეტული პიროვნება, ასე რომ აქ არის პერსპექტივა, დინამიკა არის, განვითარება არის, ასე რომ თქვენ იცით. გაუშვით ძველი, წარსული, რომ დაიწყოთ ახალი. წარმატებები აქ სასიყვარულო სფეროში ყველას. კარგი. გადავედით ახლა ჩვენ, აი ამებს გავწევ. გადავედით ფინანსებზე. ფინანსებში რა ხდება? ფინანსებში ვარსკვლავი რა მოკვდა, რა ცვლილებები აქვს? ფინანსებში, აი ვისაც ჰქონდა აქამდე პრობლემა, ან ფიქრობდით, საიდან გავაჩინო ფული, ან მაგალითად, ვისაც აქვს ხო კარიერა, ფინანსები ერთმანეთს ესე აგებული. იმიტომ რომ ზოგს შესაძლოა პასიური შემოსავალი ქონდეს და თქვენი შემოსავალი საერთოდ არ უკავშირდებოდეს კარიერას, ასეთიც არის, ხო? მაგრამ აი ვისაც ზოგადად ჰქონდათ იმის პრობლემა, რომ აი ну რაღაცა არ არის ეს ფინანსები ისე მე რომ მინდა. რაღაცეებზე ეკონომია მიწევს, რაღაცეები მაკლდება და მინდა რომ უფრო ხარისხიანად მქონდეს ყველაფერი, მინდა რომ უფრო ესეთი გავზარდო ფინანსები, რომ უფრო მეტი შესაძლებლობა მქონდეს, მაგალითად, ხო? აქ ამის შესაძლებლობა მოგეცემათ. თვითონ სამყარო გაძლევთ თქვენ ამ შესაძლებლობას. აქ ეს ფინანსური სიტუაცია რაც იყო არასტაბილური, ხო? თქვენთვის დაუკმაყოფილებელი, აქ იქნება იმის შანსი, რომ ეს შეიცვალოს. ახლა ვფიქრობ, როგორ ჩამოვაყალიბო ეს კითხვა. აი, როგორ იქნება ეს რომ ფინანსები გაუმჯობეს და როგორ? ვიღაცის დახმარებით აშკარად. აქ მხოლოდ თქვენ არ ახართ, აქ თქვენ და სხვა ადამიანი ან სხვა ადამიანები, ვინც გეხმარებიან.
ფინანსებთან დაკავშირებით. მაგალითად, ბიზნეს პარტნიორები, ან ისეთი ადამიანი, რომელიც დაგეხმარებათ ფინანსურად, რომ უფრო მეტად მყარად დადგეთ ფინანსურად, ან მაგალითად არის შემთხვევა, რომ მინდა ფინანსი, რომ შევქმნა ბიზნესი, ან რომ გავხსნა ბიზნესი, ხო, რომ განვავითარო ეს ბიზნესი და არის ადამიანი, ვინც მაფინანსებს ამ ყველაფერთან დაკავშირებით და მეხმარება, ხო? და აქ ვიღაცის დახმარება არის თქვენთან, თქვენს ფინანსურ სფეროში, ვინც გეხმარებათ, რომ უფრო სტაბილურად იყოს ეს ფინანსები. შესაძლოა რაღაც გაყიდოთ და ვისაც მიყიდით, იმ ადამიანმა დაგეხმაროთ ამით, ხო, ბუნებრივია. აქ ესეთი დეტალებში არ ჩავალ, მაგრამ აქ ეს დახმარება მოდის სხვა ადამიანებიდან. აქ არ არის, რომ მე მარტო ზივარ და მოვიტანე ფული, ხო? არა, აქ არიან სხვა ადამიანები, ვინც მე მეხმარება ამ ფინანსების დარეგულირებაში და პირიქით დასტაბილურებაში და გაზრდაში კიდეც, ხო? კარგი, რას მოგიტანთ ეს ცვლილებები თქვენს არაჩვეულებრივი საჩუქრებს, ბევრ ახალ შესაძლებლობას, სტაბილურობას, სიუხვეს, ფინანსურ სიუხვეს. აქ არაჩვეულებრივი პერსპექტივა, რომ ფინანსურად იგრძნოთ თავი დედოფლად, ხო? სიუხვით სავსე. ისეთ ბევრი შესაძლებლობები აქვს, რომ ბევრი რაღაცა გავაკეთო და ის წნეხი რაც იყო, ის სიმძიმე, ის ღელვა რაც მქონდა, მოვიხსნა. რა უნდა გაითვალისწინოთ თქვენ ფინანსებთან დაკავშირებით აქ? აერიდეთ ყოველგვარ დაუკვირვებლობას, ხო? დაუკვირვებლობას რა კუთხით? იყავით ყურადღებით, შეხედეთ რეალური თვალით, რომ აქ ვინმე სადმე არ მოგატყუოთ, ხო? ეცადეთ მაქსიმალურად, რომ რეალობას არ აცდეთ. კარგად შეისწავლოთ, თუ ბიზნეს პარტნიორობაა, კარგად შეთანხმდეთ, მოაგვარეთ, ყველა კითხვა დაუსვით ადამიანს, რომ სადღაც რაღაც ფარული იდუმალი არ დარჩეს, რომ მე ეს ამოტივტივდება და თქვენ იტყვით, რომ ამაზე არ გვისაუბრია, ხო? ყველა დეტალი შეისწავლეთ, ყველაფერს კარგად დააკვირდით, სად როგორი ხარჯია, ხო, დეტალურად მიუდექით ფინანსებს, როდესაც ეს ეხება ან ვინმესთან რაღაცის გაკეთებას, ვინმესთან ერთად რაღაცის შექმნას, ან ფინანსების რამეში ჩადებას, ხო, არ ვიცი აქ რა სიტუაციები, ვის რა სიტუაციები ექნება, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ადამიანი ისმენს და ბუნებრივია ყველა სხვადასხვა სიტუაცია გექნებათ. ამიტომ გეუბნებით ზოგადად, რომ დეტალურად შეისწავლეთ ყველაფერი, რაც ფინანსებს ეხება, რომ მერე ეს სადმე ისე არ ამოტივტივდეს, რომ ეს თქვენთვის იყოს დამაბნეველი, უცაბედი, ან შესაძლოა მოგატყუოთ კიდეც, ხო, ვინმე. ამიტომ ყურადღებით, კარგად, აუჩქარებლად შეისწავლეთ ყველაფერი, რაც ეხება ამ ფინანსურ მხარეს, რომ არ დარჩეთ წაგებული, ასე რომ ვთქვა. და ეს არის აქ მთავარი რჩევა თქვენთვის. დანარჩენი გადასარევი აქ ფინანსები ისეთი საკითხია, დიდად ბევრი კითხვა ფინანსებთან არ მაქვს, იმიტომ რომ საკმაოდ ტექნიკური მხარეა, ასე რომ ვთქვა, ცხოვრების, სადაც უფრო მარტივია, ვიდრე ემოციებს, როდესაც ეხება სიტუაცია, ხო? კარგი. ფინანსები დავასრულე და მოდი ახლა მე ვიკითხავ ზოგადად, ხო? როგორი ენერგიები შემოდის თქვენ ცხოვრებაში, ამ 6 დღის განმავლობაში. ენერგიები. აქ როგორი ენერგიებია, რომ ბევრი რამე დაინახოთ, ბევრი რამე შეცვალოთ. პლუს გაგახსენებთ, რომ ამ ივლისში, მე მგონი 23 ივლისამდე თუ 24 ივლისამდე, მერკური არის რეტროგრადული. შესაბამისად, მაქსიმალური ყურადღება მივაქციოთ ყველაფერს, რაც ამ პერიოდის განმავლობაში ხდება ჩვენს ცხოვრებაში. რაზეც ვსაუბრობთ, როგორ ინფორმაციებს ვღებულობთ, ჩვენში როგორი აზრები იბადება, რა ემოციები მოდის, ყველაფერს მიაქციეთ ყურადღება, რადგანაც ამ ყველაფერში იქნება პასუხი და გამოსავალი. თქვენთვის აქტუალური სიტუაციებიდან, ან სიტუაციებიდან, რასაც თქვენ არ ანიჭებდით ყურადღებას, არ გეგონათ აქტუალური, მაგრამ ზუსტად იქ არის პასუხი, ხო? ეს და შესაბამისად შემოდის ენერგიები სამართლიანობის, სადაც თქვენ რაღაც ისეთი მომენტები გექნებათ, სადაც ბევრ რამეს დაინახავთ, რა გამოგდით, დაინახავთ, სად არის შიშები ჯერ კიდევ თქვენში დამალული, სად როგორი ტრამვებია ჯერ, რაც არ არის ბოლომდე მოშუშებული, რომ ეს ყველაფერი საბოლოოდ შევცვალოთ და შევხედოთ ამ ყველაფერს. ეს ზოგადად როგორი ენერგიებიც შემოვა და მოდი ვიკითხოთ ახლა რჩევა. რჩევა აქვს თქვენთვის, ხო? რჩევა აქვს თქვენთვის, რაც დაგეხმარებათ ამ 6 თვის განმავლობაში. რჩევა. Imagination, draw from the well of your own capabilities. წარმოსახვის უნარი. აქ
იგივე მაგალითად, ხო, წარმოსახვის უნართან დაკავშირებით აქვე შემიძლია ისიც დავამატრო ვიზუალიზაცია, მანიფესტაციები, ხო, მაგალითად მაგ რაღაც ოცნება და ამაზე ვფოკუსირდე. ჩავრთო ჩემი წარმოსახვის უნარი, ვიოცნებო მაგალითად, იმიტომ რომ ოცნება არაჩვეულებრივი რამეა და განსაკუთრებით თუ თან ვოცნებობ და თან რაღაც ნაბიჯებსაც ვთქვამ, ამას შედეგი აუცილებლად მოხვება. ასე რომ აუცილებლად ჩართეთ თქვენი წარმოსახვის უნარი და უფრო მეტი შემოქმედებითობა, ესეც დაგეხმარებათ აქ. ხო, ასე გამოიყურება ეს კარტი, შეგიძლიათ შეხედოთ და როგორი ემოციებიც წამოგივათ, ამასაც დააკვირდეთ. ასეთი გაშლა გქონდა, ძალიან სასიამოვნო იყო, საკმაოდ კონკრეტულად და გასაგებად გვაჩვენა ტარომ ყველაფერი. წარმატებებს გისურვებთ, გიგზავნით მაქსიმალურ დადებით ენერგიებს, მაქსიმალურად დადებითად წარიმართოს ეს გაშლა თქვენთვის. ამაზე ჩვენი გაშლა დახურულია და დასრულებულია. ვისაც მოგეწონათ გაშლა, აუცილებლად დაალაიქეთ, დააკომენტარეთ და ვისაც ჯერ კიდევ არ გამოგიწერეთ ჩემი არხი, აუცილებლად გამოიწერეთ. მსურველებს გელოდებით ტარო სესიებზე. წარმატებები ყველას!